იმიტირებული რთველი გუდვილში ღონისძიება კომპანიების გუდვილისა და აირჩიე ქართულის ორგანიზებით მოეწყო აქციის ფარგლებში მომხმარებლებს საშუალება ეძლევათ ერთი კვირის განმავლობაში გუდვილის ფილიალებში 8 სახეობის ყურძენი ყველაზე დაბალ ფასად შეიძინონ ღონისძიებაზე კომპანია GVS-ის წარმოების თამადისა და ძველი თბილისის ღვინოების დეგუსტაციაც გაიმართა იმართება რთველი 2013-დან თვითონ მიზნული ღონისძიება იმ მუხტმა რომელიც დაახლოებით 1 თვეა კახეთში არის და გაჩაღებულია რთველი გამოინათლა დღეს თბილისში აქ არის პრეზენტაცია კომპანია GVS-ის ახალი ბრენდის თამადის უფრო დაღდგენილი ბრენდის თამადის სწორედ ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით ვართ იმყოფებით დღეს ჩვენ აქ მომხმარებელი შეიძლება საუკეთესო ხარისხის ყურძენი საუკეთესო GC-ის ყურძენი შეიძინოს საუკეთესო ფასად ეს ხოლმე გაგრძელდება ერთი კვირის განმავლობაში და ეს ყველაფერი წახალისებს ქართული რთველის გაყიდვებს. თქვენ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ორი ბრენდის დეგუსტაციით ვართ წარმოდგენილები. გულში ეს არის ძველი თბილისი და აგერ უკვე ერთი კვირის განმავლობაში დაბრუნებული განახლებული თამადა რომელიც ერთ-ერთი პრემიუმ კლასის ღვინოა საქართველოში.